ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტმა USAID-ის მიერ მხარდაჭერილი პროექტი QS კიბერუსაფრთხოების ცენტრის საქმიანობა შეაჯამა. ასევე ტრენინგ პროგრამირების შედეგების პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიება ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის კანცლერმა მაგდა მაღრაძემ და მათემატიკისა და კომპიუტერული მეცნიერების სკოლების ხელმძღვანელმა პროფესორმა რამაზ ბოჭორიშვილმა გახსნეს. პრეზენტაციას USAID-ის პროგრამის დამსაქმებლები, პროფესიული განათლებისთვის წარმომადგენლები, QS კიბერუსაფრთხოების ცენტრის კურსდამთავრებულები, ტრენერები, კერძო სექტორის წარმომადგენლები და პარტნიორები დაესწრნენ. ეს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში გაიმართა კიბერუსაფრთხოების ტრენინგ პროგრამის კურსდამთავრებულთა გამოსაშვები ღონისძიება და ასევე პროექტის ფარგლებში მიღწეული შედეგების პრეზენტაცია. კიბერუსაფრთხოების ტრენინგ პროგრამები ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში შარშან დავიწყეთ და ერთი წელია აღნიშნული პროექტი ხორციელდება ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით. დღეისათვის 700-ზე მეტ მონაწილეს აქვს მონაწილეობა მიღებული ტრენინგ პროგრამებში. ტრენინგ პროგრამები მოიცავს სამ სხვადასხვა დონეს კიბერუსაფრთხოების მიმართულებით. ეს გახლავთ კიბერუსაფრთხოების საფუძვლები, კიბერუსაფრთხოების ეთიკური ჰაკერის კურსი და კიბერუსაფრთხოების ეთიკური ჰაკინგის პრაქტიკული კურსი. ეს გახლავთ კურსები როგორც დამწყებთათვის, ასევე უკვე პროფესიონალი სპეციალისტების კიბერუსაფრთხოების დარგის. აღნიშნული პროექტი მნიშვნელოვანი გახლავთ, რადგან საქართველოში დღეს არის კიბერუსაფრთხოების სპეციალისტების ნაკლებობა და ჩვენი უნივერსიტეტი ცდილობს შრომის ბაზის მოთხოვნების შესაბამისი ადამიანური კაპიტალის განვითარებას შეუწყოს ხელი. დღევანდელ დიჯიტალ სივრცეში ძალიან საჭიროა კიბერუსაფრთხოების ცოდნა, არა მარტო იმისთვის, რომ სამსახური დავიწყოთ, არამედ იმიტომ, რომ უსაფრთხოდ ვიყვეთ ინტერნეტ სივრცეში, იმიტომ, რომ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ფიშინგის მცდელობებია და კიდევ კარგი იმიტომ არის, რომ არა მარტო ჩვენ ვიყოთ უსაფრთხოდ, ჩვენს გარშემო ხალხიც მაქსიმალურად უზრუნველყოთ მათი უსაფრთხოება და დაინტერესება იყო ძალიან დიდი. ძალიან ბევრი სტუდენტი ყავდა, ამის გარდაც სხვა კურსებიც რაც არის იქაც ძალიან დიდი დაინტერესება და ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია იმისთვის, რომ სრომიერება ამაღლდეს, იმიტომ რომ ისინი შემდეგ სხვებს პატარ-პატარა დეტალებს ასწავლიან და რაც ეხმარებათ, ნუ უსაფრთხოდ რო იყვნენ დღევანდელ, ასე ვთქვათ, რეალობაში. 2023 წელს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით QS კიბერუსაფრთხოების სასწავლო ცენტრი დაფუძნდა. QS-ა და USAID-ს შორის პარტნიორობის მიზანია უმუშევრობის შემცირების ხელშეწყობა და კიბერუსაფრთხოების სექტორში კვალიფიციური და ეკონომიკურად კონკურენტუნარიანი სამუშაო ძალის მომზადება. QS პროექტის განხორციელებაში უცხოელი და ქართული პარტნიორი ორგანიზაციები ეხმარებოდნენ. კიბერუსაფრთხოების მიმართულებით სამდე მონაწილე მიიღო და გაიღრმავა ცოდნა. უმეტესობა მათგანი დასაქმდა ან კარიერული შესაძლებლობები გაიუმჯობესა. კიბერუსაფრთხოების კურსი გავიარე როგორც ფუნდამენტალური, ასევე ეთიკური ჰაკინგის კურსი. აქამდე არანაირი გამოცდილება არ მქონდა და უნივერსიტეტმა ძალიან კარგი შესაძლებლობა მქონდა, რომ ეს ინფორმაცია მიმეღო, პრაქტიკაში გამომეყენებინა, მესწავლა, გამეცნო ადამიანები, რომლებიც ამ სფეროში მუშაობდნენ და ისეთი გამოცდილება დავაგროვე, რასაც ალბათ ვერ შევძლებდი ჩემით, ან თუნდაც შეიძლება სხვა ადგილას. უნივერსიტეტმა ასევე მომცა შესაძლებლობა, რომ ჩემი ცოდნით მე თვითონ გამხდარიყავი ტრენერი და გადამამზადა ამისთვის, რაც ფიქრობ 18 წლის ბავშვისთვის, ასე რომ ვთქვათ, არ არის მარტივი, რომ ესეთ შესაძლებლობა მიაწოდო და ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტმა და ამ კურსმა ეს შეძლო. კიბერუსაფრთხობა ძალიან მნიშვნელოვანი არის, ბევრმა ჩვენგანმა არ იცის ამის შესახებ და ვფიქრობ კურსმა ის 700 ადამიანის გადაამზადა, გააცნო ეს თემები იმ დონეზე, რომ ჩვენ შევქმნით უსაფრთხო გარემოს ჩვენთვის, უსაფრთხო გარემოს ჩვენს გარშემო მყოფი ადამიანებისთვის და რაც თავარია, ახალგაზრდებს ვაძლევთ საშუალებას, რომ დაუსაქმეთ მომავლის პროფესიებში. წლის მანძილზე ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტმა კიბერუსაფრთხოების სატრენინგო პროგრამის მონაწილეობისთვის არაერთი ღონისძიება განახორციელა. მათ შორის კარიერული კონსულტირების სემინარი, კიბერუსაფრთხოების კვირეული, დასაქმების ფორუმი და ახალი პარტნიორობები.